მოკლედ შვილო წავედი რა ეხა მე ჩემ კაცად გარეთ აი მადლობა რა რომ მოხვედი საავადმყოფოში კარგად ვარ მოგეშინი აი მამა კაი ომა თაქ რა უნდათ ომა თაქ რა უნდათ დავარ ხა კაცი შენ ვაფშე აღარ დაგედა კარგად მამა აღარ დამანა ხო შენი დაშენი კიდე რომ მიჩელს ნერვია მოჩი ის ხოლმე დავიწყებ ამ გუგლს დამბიც თვალთ არ იქნება თანანა სადარჩე მაგა აგე ეს კიდე სად არის რა ზუია და გაიკეთებინა ჩემ მაგა მანქანიდან მოადარჩენილი ერთი წავიდეთ რა სად გინდა რომ წახვიდე მოიცე რომ მირეკავენ ერთი წუთით ალო პოლიცი დარეკავთ გამარჯობა კარგით მოვალე ხავი კარგით ერთი მაპაზე შევიდი აქ პოლიციაა აქ არის მივიდეთ ერთი რა უნდათ არა ჯესანა მოდი პოლიციაში მივალთ მანამდე საღამოს ვართ დაბარებულები პოლიციაში და ერთი წუთით მანამდე მივიდეთ საჭმელად აგერ მივიდეთ ჭამოთ და მერე წავიდეთ უკვე პოლიციაში თორე შეამაგრად რა და დელი 2 დღე მამყოფეს ამათმა არ მაჭამეს იმენ აქეთ გავუხვიოთ ეხა აქეთ გავუხვიოთ ეს გზები არ ვიცი რა ეს ამ ქალაქში პირველად ვარ მგონი იმ ჩვენ ქალაქში ხო ვერ გააკეთეს ერთი საავადმყოფო აი ეგრევე გადმომოვანეს აქეთკენ ეხა ახ ეხა აქეთ შემოვხვიოთ და ეს არის აქ დრაივია რა აქვთ ეს ადგილი იყიდება ცა ნომერი წაიაკ ალო გამარჯობა ქალაქში როა CTO-ში რაღაც რესტორანი იყიდება ეგ ყიდით და რამდენი დამიჯდება თავისი მოგება ეხა არის 133,000 ეგ მიმრჩება და ამას პლუს აჰა გასაგები ანუ თქვენ შვილიშვილის საწყეთ გააკეთეთ და აღარ უნდა და პროსტა აჩუქებთ და ანუ მე რო გავხდე მე პატრონე თუ შეიძლება ის მადლობა უფასო ბიზნეს დავიწყით პლუს 133,693 დოლარი ჩვენს ანგარიშზე შევიდეთ აბა პლუს 31 დოლარი кейსი დუს პლუს 57,000 აქ ძალიან ბევრი ფული ვიშოვეთ აი გავაჩერეთ არა ეხლა მეგონი დაგეგმილია თუ არა შევიდეთ დაკეტილი არავინ არ არის ცუდი არ არის გავი მოკლედ რახან ამ ქალაქში ვართ ეხა მოდი წავიდეთ სახლი ვიყიდოთ ეს სახლი არ მინდა აი ეს სახლი მინდა წავიდეთ სახლი ვიყიდოთ და მერე წავიდეთ უკვე მოსაღამოდება და პოლიციაშიც მივიდეთ სანა ეხა იქ მივალ მე ჩემ ახალ სახლში
ეს კარგი ქალაქია და ეხა იმდენი ფული ავიღეთ ჩვენ უკვე, რომ შეგვიძლია რომ სახლიც ვიყიდოთ. ნეტა პოლიციაში რა უნდათ, ეხა იმ ავარიაზე გასაგებია, მაგრამ ანუ მე რა შუაში არავის დაოჯახები ვარ, არავის არ მომიკვლია, რის გამო ანუ ხვდები რის გამო შეიძლება რომ პოლიციაში ვიყო დაბარებული. ჯარიმებზე სწრაფად რომ მივდიოდი თუ რამე რო დავაზიანე, არ ვიცი. აქედან გადასახვევი არის აი აქეთკენ და აი ამ ტერიტორიიდან უკვე მე მგონი ჩვენი სახლია. არ ვიცი უნდა მივიდე და მე პატრონი თუ იყო დაველაპარაკო თუ არა და დავურეკო. შეიძლება დავიჯერო ახლა. მოდი შევალ და აქეთ მივაყენებ აბა გვეძე. გალაში ხო ეჩოლდა. არის საქვინმე? უფროსო. არის საქვინმე? გონი არავინ არ არის რა ვქნა. ცაბა აქ ჩავიდე რამე ვინმე ხარ. უფროსო არის საქვინმე? უფროსო. მიცაგე რაღაც ნომერია დატოვებული. ალო, გამარჯობა. სახლთან ვარ ეხლა თქვენთან კი არა სახლში უკვე გარაჟში ჩამოვედი, ნომერი აქ ვიპოვე და ამ სახლს ყიდით, ხო? და რამდენი დამიჯდება? 260,000 და ნამდვილი მყიდველი ვარ და 230-შივე რა. არ გითმადლობა. მაშინ დღეს საღამოს ბუღალტერს დავურეკავ და მაგ ფულს გადმოგირიცხავთ. აგით ნახვამდის. ესეც ჩვენი სახლი. მოდი ახლა ჩამოვიდეთ. ჯერ არის 12:35. და ჩამოვიდეთ მანქანა აქ დავაყენოთ ახლა ჩვენ. და ავიდეთ სახლი დავათვალიეროთ. სახლში აქედანაც ავალიდეაში რაღაც მინდა გარეთ გავიდე. სანამ სახლს ვიპოვე ხა რამე კიპებს და რაღაცებს. ამოვედით ესე იგი მოკლედ. აქ ეს რაღაც გასაუფლება რაღაცა. აქეთ სველი წერტილი ძალიან დიდი. აქეთ მოსასვენებელი ადგილი რაღაც გარეთ ახედით, გარეთ გასვლა შეგიძლია. აქეთ არაფერი რავი, აქეთ ალბათ რამე დადგება. ეს ნახატები აქ. აქეთ კიდე ერთი მოსასვენებელი ადგილი და დიდი ტელევიზორი. აქეთაც გარეთ უკან ბაღში გადიხარ ტყეში. აქეთ სამზარეულო. ეხლა ამოვედით მეორე სართულზე. აქედანაც ხედი. აქ არის სველი კიდე ერთი სველი წერტილი. აქეთ არის ერთი საძინებელი თავის პატარა კომპიუტერით. აქეთ არის კიდე ერთი საძინებელი თავისი აივნით და დიდი ტელევიზორით. აქ გარდირობის ოთახი იქნება ალბათ. აქ სველი წერტილი ხო ნახეთ, ეს ოთახი ნახეთ. აქეთ კიდე ერთი ოთახი. ეს უკვე ჩვეულებრივი ოთახი, აქეთაც სველი წერტილი. აქეთაც არაფერი და ისეთი და აქედან გადიხარ მე აივანზე, თუ აქედან გადიხარ. ვერ მივხვდი. ოკეი, ესეც ესე რა. ეს კიდე ერთი სართული და ეხა ვიდეთ
მესამე სართულზე უკვე ეს არის სახურავი, აქ რაღაც მოეწყობა და ყველაფერი კარგად იქნება. მოდი ახლა ჩავხდეთ აქედან. აქეთ აუზი ესეთი. აქეთ არის საუნა. აქეთ რაღაც ბილიკები და რაღაცები. აქეთ რაღაც ესეთი ბაღი, აქეთ ის ოთახი რო გითხარით. აქეთ რაღაც საკეიფო ადგილი აიწვადი შეწვა რაღაცა. ბარბეკიუ პარტი. კიდე აქეთ რა გვაქვს? აქეთ კიდე გარეთ ტყეში გასასვლელი და სომერი აქეთ ეზოში გავდივართ უკვე. და აქ ეზოში უკვე ესეთი დასაჯდომი აქ ალბათ რავი ფართის მოვაწყობთ მერე ჩვენსას მანქანებისას. აქეთ ტენის ვითამაშებთ. ეგ არ და ეგ. მოდი ახლა ცოტა ხანი ოთახში ავიდეთ ჩვენ და ვისვენებ. ამასობაში მოსაღამოდება და წავალ მერე უკვე პოლიციაში. ვიცა მეორე სართულზე უნდა ავიდე და ჩემი ოთახი ავირჩიო და რა თქმა უნდა ჩემი ოთახი იქნება იქით რო იყო მოიცა აი ეს ოთახი. ეს ოთახი იქნება ჩემი და რავი იმედია მე კიდე ძოს მოვიყვან და რავი. მოკლედ რა კარგით ახლა დავისვენებ და საღამოს წავალ პოლიციაში. ძლივს გათენდა კი არ მოსაღამო და მეძინა და ვაი დაბლეჩა ვარ. ხო და უნდა წავიდეთ ეხა სამმართველოში რა. საღამო არ მიყვა აღჭემ. წავიდეთ ეხა ჩვენ სამმართველოში და ვნახოთ რა მოხდება. ვახჩემ მომისრიელდა. და ჩვენი სპონსორია TBC Construction-ი. წავიდეთ მალე თორე ახლა მე დაიწყებე რატო დააგვიანე, შენ გვემალები, შენი ბრალია და ყველაფერი ვაფშე. ვახჩი დავიჯახე კიდე ხა იმედია კამერა არ დამაფიქსირებს თორე ამაზეც მომიდავებიან წამიღებენ ტვინს. ეს მანქანაშიც კიდე გაფუჭებული მაგარ რადიო რო ჩავრთო მოუსმენ. შევიდეთ ხა აქედან. მე აქეთკენ ესე. აქეთ დავაყენოთ. აიყენოს ესე რა მაინც უნდა დამიჭირონ ალბათ და არჯო უფროსი საით არის? დაბარებული ვარ. დიახ არგით არჯო ბოდიში სხვაგან მოხდი ბოდიში სად არის ეს უფროსი კიდე რა. გამარჯობა. დაბარებული ვიყავი მე ავარიის საკითხზე ალბათ არ ვიცი. დიახ მირზა გელოვანი. დიახ. მოკლედ იმ დღეს როცა მე იმ ავარიაში მოვყევი მოვდიოდი სახლიდან ოჯახური პრობლემის გამო და
გზაში გავითიშე და მანქანას ვეღარ ვიმორჩილებდი, ის შედეგადაც დავეჯახე გვირაბში გათხრილ კედელს. ამოჭრილ კედელს. დიახ. ოჯახური პრობლემა აუცილებელია რომ დავასახელო, ოჯახური პრობლემაა რა. ანუ ჩემს საქმეზე არის სისხლის სამართლის კოდექსი და აღძრული საქმე, რაც მოიცავს ადამიანის კვლელობას. არა, გეშლებით ალბათ, იმიტომ რომ მე მარტო იმ მომენტში კედელს დავეჯახე. კარგით. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო. ნახვამდის. გამოიწერთ არხი და ლაიქით ვიდეო და გაიგებთ შემდეგ ეპიზოდში რა მოხდება რა. ეხა წინასწარ დაკავების იზოლატორში მტოვებენ რა. ნახვამდის.